ბათუმში საქონლის ხორცის დეფიციტია, მისი შეძენა ქალაქის საკოლმეურნეო ბაზარში თითქმის შეუძლებელია. პროდუქტის სიმცირის გამო კი ფასმა 4-5 ლარით უკვე მოიმატა ის ხორცი, რომლის ფასიც ადრე 8 ლარსა და 50 თეთრ შეადგენდა, დღეს 10-12 ლარს შორის მერყეობს. უძლო ხორცის ღირებულება კი 11-12 ლარიდან 16-17 ლარამდე გაიზარდა. ხორცის დეფიციტი მთავრობის ახალ მოთხოვნას უკავშირდება. აჭარის ყველა რაიონის საქონელი ბრძანების მიხედვით ერგეს სასაკლაოზე უნდა დაიკლას. გლეხები აცხადებენ, რომ სასაკლაომდე საქონლის მიყვანა ზედმეტ ხარჯებს უკავშირდება. მომსახურების მისაღებად მათ დაახლოებით 100-150 ლარით მეტის გადახდა უწევთ. ხორცით მოვაჭრეები კი ხელისუფლებას მიკერძოებულობაში ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ სასაკლაო ეროვნები თურქ ბიზნესმენს ეკუთვნის და შესაბამისად მეზობელი ქვეყნის ხორცით მოვაჭრეების ინტერესები მეტად არის დაცული. ადგილობრივი გამყიდველების განცხადებით, თუ ტენდენცია არ შეიცვლება, მათ საქმიანობის შეჩერება მოუწევთ. გლეხმა რომ მიიტანა, იქ რომ დააკლევინა, ფული გადიხადა. იქიდან წამეიღო, თან ტრანსპორტირების ფული, ცოცხალი უნდა მიიყვანო. კვდება დაკლუსაც აღებულობენ. ცოცხალი მიიყვანა, იმას თანხაღო უნდა, მანქანა უნდა. მერე იქ დააკლევინა, ფული გადიხადა. ეგ იქ ტყავს არ აძლევენ, ეგ ხო და წამეიყვანა, თავისთავად იმას უკვე აღარ აქვს იმის უკვე, რომ ჩამობაროს სიაფად. ჩვენი პროდუქცია ორ დღეზე მიბზანდით და მოიკითხეთ, 15 ლარი ღირს დღეს ხორცში. ჩემს სოფელში არის 1000 სული ყველა უმაღლესი ხარისხის დასაკრელი საქონელი, მაგრამ მოტანის უფლება არ მაქვს. მე პირადად სახში მყავს 5 ძროხა დასაკრელი. როგორ მოვიტანო? თურქთან ჩამოვიტანო, ბალახთან ძროხა მიყვანო თუ ძროხა ბალახთან? დღეს გლეხკას გვართმენ იმ ჩვენ შრომის უნარს, რომ აღარ გვაქვს შრომის საშუალება. იმის დაკლის უნარი მე მაქვს, მაგრამ მე არ მაკლევებს. თურქმა უნდა დაკლას, თურქმა. საქართველოში თურქმა უნდა იბოგინოს. მიბდოდით და კლავდა ჩემი მეუღლე. ეხა რატო ვერ ხდება ეს ყოველივე? ეს ყოველივე იმიტომ არ ხდება, რომ ფორმალური სჭირდება. სასაკლაოზე უნდა მიიყვანო, უნდა დაკლა და მოიტანო. თურქს ჰქონია აღებული ობიექტი. მყიდველი შეწუხებულია, დაე, არა საქონელი, უფრო მოიმატებს ფასი.